გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. ვაგრძელებთ ასასინის Let's Play-ს. Jacob Fright. ვითამაშებ ახლა. და მოკლედ გავაგრძელოთ ჩვენი მოგზაურობა ლონდონის ქუჩებში. და წავიდეთ შევასრულოთ რაიმე სხვა შემდეგი მორიგი მისია. წინა Let's Play-ში ერთი წუთით აქ ვნახოთ რა გვაქვს აქ რა ის ლავკა, ლავკა არ გვინდა. აი აქ არის ერთი გასანთავისუფლებელი პოსტი და ეს გავანთავისუფლოთ. წინა Let's Play-ში ესე იგი ვცადეთ იმ რაღაცა მძივით რო იყო იმ არტეფაქტის მოპარვა, მაგრამ დაგვასტრეს და ანუ ეხა უნდა ვინადიროთ კიდე სხვა ამ სტარიკის ხალხზე, ვნახოთ ანუ რა მისიები შეგხვდება. და რა იქნება, საკმაოდ საინტერესო ადგილას ვართ. და მივიდეთ ჯერ გავანთავისუფლოთ აი აქ ეს რაღაც ერთ-ერთი წითელი ნაწილი გავათეთროთ კიდე ქალაქის. ჩემი კლავიატურის და მაუსის ხმები მართლა ძალიან შემაწუხებელი არის ვიდეოებში, მაგრამ არ ვიცი, ჯერ ვერაფერი ვერ მოუხერხე, რა იქნება მე ამ მიკროფონს რამე მოუხერხო. აბა მაუს და კლავიატურას ვერ გავაჩუმებ. ეს არის ჩემი პირველი Let's Play, სადაც ვებკამერა მაქვს და დაწერეთ მოგწონთ თუ არა და თუ გინდათ ესეთი Let's Play-ები, ანუ რომ ვებკამერა მქონდეს. მოკლედ დაწერეთ თუ მოგწონთ სხვა Let's Play-ებსაც, მე შემდეგ ზოგჯერ ვებკამერით გადავიღებ. ეხლა ეს უფრო თან საცდელივით ამ ნახოთ როგორ გამოვა, კარგი არის თუ არა და თავარია ჩემთვის თქვენი აზრი, მოგწონთ თუ არა ჩემი ეს ფეისკამით გადაღებული, ანუ ვებკამერით გადაღებული ვიდეოები. აჰა, ესე იგი მოვედით. ეხლა აქ რა ხდება? ერთ კაც უკვე ხედავ აქ კრიშაზე, სახურავზე უფრო სწორედ. აჰა, მეორეც არის უბეჟიშე ბანდი, ანუ ბანდის თავშესაფარი არის და აქ უნდა მოვკლათ. ანუ ეს ტიპიური ჩვეულებრივი საიდ კვესტია. აჰა, და ანუ ჩუმად უნდა ისხნათ, რა ქვია, შევასრულოთ ეს მისია, რომ არ გამოიძახონ დახმარება, რა. აჰა, მას ახლა ვიკი წავაყუჩე ხარხო, პოპო, ხარხს ნუ ანერვიულებ. ოპა, მოდი აქ. შენს მიგაყოლო, ბარეღა. აკ, ეხა რა ხდება? აგერ არიან, ეს უნდა მოუკლა მთავარი გლავარი ბანდის. მისი მოფიქრება შეიძლება. აი ამ ცეცხლთან რო ვინმე იდგეს, კაი იქნებოდა. ეს ვინ არის? მთავარი ხო არა? ხო, კი, ამას მოუკლავ ბარეა, მოდი. კარგია, ეს თავი შევასრულეთ. და ეს ხვების უნდა მოუკლათ. რატო ვერ ვძარცო ამას? აქ ეს აგერ არის, ამათ ორივეს ვერ გავისტუმრებ, უცე აქეთ იყურებიან, ხო? კი, აქეთ იყურებიან. ოპოპოპო. კაი, კაი, კაი. ამას აქ ჩაუსაფრთები, ახლა მოვა და მოკლავ, მაგრამ მეორეც მოდის. ო, მაგ შანსი, მაგ შანსი. გაიწე. მოდი აქ. აჰა, დაწექ შენს. ვიღა დამჩა, აქ ეს დამჩა, იქ ის დამჩა. ანუ აღარ კიდე არიან, აქ წესით ბევრი უნდა იყონ. აქ ზევით სახურავზეც არიან, მაგრამ ის ჯერ ვერ დამინახავს. აჰა, მოდი ახლა როგორ ვქნათ, ის ვერ დაგვინახავს აქ. ამას ჩაუსაფრთეთ. ოპა. დროულად მოუკალი, კი დამინახა, მაგრამ დროულად მოუკალი. ნა, ეს ამკოს მოსაკლავი, ხბარე ამ ესენიც გავისტუმრო ყველა. ზია მიქელასთან. მოდი.
აი ეს თოფები როდის მექნება ნეტანე? აი კიდე უნდა იყოს რაღაცა აგერ არის შინ შენობაში მგონი. შენობაშია თუ ქვემოთ? ამ სახლში რაღაც განძი არის. განძირა ხუთი უფრო სწორედ აი აქ. აქედან კაი რაღაცებს ვიღებთ ხოლმე, მატერიალებს ვაგროვებთ. და კიდე არის მეორე ყუთში, ორი კაცი გადამჭა მოსაკლავი. ერთი ცალი ეგეთი ყუთი უნდა იყოს სადღაც აქ, ხო აგერ არის, მივაგენი. მოდი ბარიან ისეც მოუკლათ უცებ და შემდეგი სადღაც იქიქა აგეს სახურავზე არის. მოიცადე ეს არ მინდა რა მაქვს, რა მაქვს? იარა თოფი, თოფი რომ დავაჭერო თავში. ო შენ. აჰა, იგი. მოუკალე, ხო? всё. აქ შევასრულე ყველაფერი კარგად გამომივიდა. ნელელა კაია, რო ძლიერდება ჩვენი ასასინი, უკვე ადვილად ჩხუბობს, აღარ უწევს იმდენი წვალება. კაი, მოკლედ წავიდეთ ახლა მისია ვნახოთ სად გვაქვს ჩვენ. აქ ჩვენი მატარებელი, აი ეს ზონაც გასამთავისუფლებელია, მაგრამ ახლა ამას აღარ დავიწყებ. სად გვაქვს ჩვენ აქ მისია? აი აქ რამდენია მისიების მეტი რაღაც? აი ერთ-ერთი ეს რა არის? ისლედვანი რაზვიწიე. ნუ წავიდეთ ვნახოთ რა არის. რაღაცა უნდა გამოვიკვლიოთ, ესე იგი ეგ მაგას ნიშნავს, ისლედვანია გამოკვლევა არის და რაზვიწიე კიდე განვითარება და ვნახოთ აბა რა ხდება. მოდი. ოპა. ნელ-ნელა სასიუჟეტო კომპანიაში წინაც უნდა წავიწიოთ, ვნახოთ ანუ რა ხდება. ეხლა ვნადირობთ, როგორც ვნახეთ კიდე ასევე ჩვენ წინა gameplay let's-play-ებში უფრო სწორედ მივიქციეთ უკვე სტარიკის ყურადღება და მისი დამქაშები ჩვენზე ნადირობენ, ის ხალი ერთ-ერთი და კიდე სხვებიც გამოჩნდებიან და მოკლედ ჯერჯერობით ჩვენი ამბავი მარტო სტარიკს უკავშირდება, ჯერჯერობით ისეთი მეტი ვერაფერი ვერ გავარკვიეთ, ანუ ვინ ფარველობს მას, ვინ არიან კიდე სხვა ესეთი ფიგურები, მაგრამ ეს ყველაფერი ალბათ გამოჩდება. ერთის ვიცით, რომ ყველასთან შეკრული არ და მთელ ქალაქს აკონტროლებს ეს ტიპი და ყველა პოლიტიკოსი არის, თუ ვინც არ უნდა იყოს, მისი გავლენის ქვეშ არის მოქცეული, მოკლედ ეს სტარიკი რო არის. ამიტომ უნდა მოუკლათ ეგ ტამპლიერი. მაგრამ სანამ მას მოუკლავთ, ბევრი რაღაცის გაკეთება მოგვიწევს ალბათ. შეიძლება სხვა იმედს გამოჩდეს კიდე სტარიკის გარდა, ვნახოთ. რა ბანძი თოფი მაქვს, რომ ერთ სროლას შეარკლავს? მოდი აქ. მაგრამ მაჩეტე გვაქვს. ოი მე. აუჩ. მე შემეცოდა თქვენი არის. ო მაგრაც ხელა უკვე, აი იმიტომ ვარ ესე. ძალიან მაგრადაც ხალხო. ალბათ ზაფხული გვექნება ისეთი მაგარი ცხელი, რომ დროა ავითესოთ თბილისიდან მე ანუ აგვისტოს შუა რიცხვებამდე. ნამდვილად ვერსად ვერ წავალ, იმიტომ რომ სამსახური საქმეები და მაგრამ მე წასვლა მაგრამ მინდა. თუ წადმე სადმე წავედი, ზღვა იქნება თუ რაც იქნება, იქ აი ერთ პატარა ვლოგით დაგიბრუნდებით. მოგეწონებათ, იმედია.
ვიცი რომ გიყვართ ვლოგები და ესეთი რაღაცები, ამიტომ გავითვალისწინებ და კაი ვიდეოთი დაგიბრუნდებით, მაგრამ ჯერ ამაზე საუბარი ადრე, ამიტომ რომ ჯერ არც სად მივდივარ. პოლიცია პრინციპში არ მერჩის. მოდი. ოჰო. შენ რა გაგიდე, შენ. შენ გასიებულო კაცო შენ. შენ დოყლაპია კაცო შენ. შენ ბელკი ყლაპია კაცო შენ. აა, რაგი. აა, შენ რა გაგიდე პოლიცია. განაიხაც მე შენია შენ. აუ რა კი მოჩედი რა ხი რა უქნა. ნიკარე. აა, საერთოდ შემდეგი მისია. ნახოთ რა ხდება, აბა. აგი აცხადებენ გაზეთებში თან იმტო ასასინი, კაი თამაში რო ესეთი ჩვენი მოვლენები რაც ხდება. აბა რა სიძახსო, ვი გაუვარდა გაზეთ. ანუ მოვლენები რაც ვითარდება და რაც ხდება, ანუ აა, აგი ვიღაცა მიდის ეტლით, იმასთან და მივიდა, მაგრამ აქ მანამდე რაღაც ჩამოსახევი ფურცელი არის. რა გინდათ რა თქვენი? აჰა. აჰა, შეცმიერ. ვაიმე, ვაიმე. ფატალიტებს უტარებს იმენა. Assassin's Creed-ია თუ Mortal Kombat-ი ვარ გავიგე. აა, დავაჯდეთ ამას. აი, აკაცა ეს ჩამოსახევი რაღაც. ჯე Far Cry-ი ხო დამტანჯა ამ ჩამოსახევი პლაკატებით, ეხლა ეს Assassin-ი რა არის? Ubisoft-ს ამაგრა ევასება ეს დებილობა რაღაცები. მიდი ცხენო, მიდი გაჭენე. ой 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 ხო კაი გამანები თავი ხო ხედავ თქვენთან არ მომდიო აბა ნახოთ რა მისია არის ეს ვინა ფაიტონით რომ მიტასაობს ა ეს ის ქალი არის ჩვენი მოკავშირე მართლა დამავიწყდა ეს ქალი Mr. Fry მე ხო გითხარით რომ შეხვედრა უნდა დამინიშოთ მე რა მეხავარ თავისუფალი კარგია რომ მომწონხართ ა დაჟე მოგწონო რა ძვირფასო ნუ ეგ არ ვიცოდი წელი მოგვაწოდა რაღაცა შიდა წვის ძრავი ეს რა არის ო ამუცნაური დასახელების ქვეშ ძალიან დიდი ფული დგას. მატარებლებით გადააქვთ ეს ზრავები და თქვენ უნდა ბერიხვაცი ძრა, ანუ ჩვენ უნდა მივიდეთ. შიდა წვის ზრავი გეცოდინებათ რაც არის, ეს არის ზრავი რაც მანქანებში დგას. და არა მარტო მანქანებში. აა, ესე იგი ეს ჩვენი ბიზნეს ლედი ხედავს სადამდეა გასული შიდა წვის ძრავი საინტერესოა ნახოთ აბა ხალხო ნახოთ წავიდეთ ესე იგი 530 მეტრში არის აუ თქვენ რა ტვის მიჭოთ მოდია აჰა გაია რა შენ ხო ხედავ არ გერჩი რა ასმებლა დავა რამე ტრანსპორტი როგეშო აა გზევით რაღაცა არის ასაღები მაგრამ სად არის ჩორტი უზნაით ახლა შეიძლება ქვევითაც იყოს კაი მოკლედ ეს არ მაინტერესებს დიდათ ახლა აქ შევიძენ ყველაფერს ტყვიებს სიცოცხლეებს ელექსირებს ანუ HP-ს всё ყველაფერი ავისეთ და წავედით ახლა იქნება ფაიტონი რამე დავიჭირო აქ თან ყუთიც არის სადაც აი აქ გაიწით. აუ რა გადავყარე საცოდოს. აი ეს ახლა შოლკ მეტალ ამებს რო აგროვებ, ეს არის
ინგრედიენტები, რითიც მე შემიძლია დავამზადო, ანუ იარაღები და ასე შემდეგ, ტანსაცმელები და ეგეთ რაღაცები გავაძლიერო რა. ა მე Python-ი არ არის ცოტა ნორმალური. აქ რა ხდება, გაზეთებს ყიდიან. ცოტა თამაშის ხმის აწევას ვაპირებდი, მაგრამ დამავიწყდა და მე დამიწერეთ ესეც კომენტარებში, თუ გინდათ რომ თამაშის ხმას კიდე უფრო აუწიო. თუ კაია და მოგწონთ, ესე ესევე დავტოვებ როგორც არის. აი წავედით ხამ ჩვენი Python-ით. აჩუცხენო ესეთ ყურს, ესე გავწევი, იმიტომ რომ უფრო კარგად მესმის ჩემი ხმა რა. ესე ჯუბია. მეორე რეიზერის ნაუშნიკებს იმიტომ არ ვიკეთებ, თან ეხლა ეგრო გავიკეთო ამ სიცხეში მოუკვდები. ძალიან მაგრაც ხელა, ანუ ამ ოთახში კონდენსიონერი არ მაქვს, არც არაფერი ეგეთი და მე რაღაცა უნდა მოვიფიქრო, თორე აქ ზაფხულში მე ვეღარ გავჩერდები, ზაფხულში რა, აი როცა უკვე ძალიან დაცხება, თან ეხლა საღამოა და ასე თუ ისე გრილა. თან აქ მე სადაც ვცხოვრობ ფორთაჭალაში, მტყვარი ჩამოდის, ხეების ბევრი არის და ასე თუ ისე სხვა უბნებთან შედარებით ცოტა ნორმალური სიგრილე არის. მაგრამ უკვე რო დააჭერს მზე და ჩაიგუდება მთელი ქალაქი, ყველამ კარგად იცით, თვითონ თბილისში ცხოვრობთ, რა უბედურება ხდება ხოლმე და აი ჩამოვედი. აუ მენიზო პრეტენზიონე რა უნდა თამათა რო დამესხნ თავს. ვინ არის პოლიციელები არიან ყველა? ვაიმე მოკლავენ კაც. აი ეხლა უნდა გავიქცე ესე იგი. აა არავინ არ მოკლავო პოლიციის იმიდან. კაია გასაგებია, აბა რა უნდა ვქნა? ა ვიღაც უნდა გავამთავისუფლო, მაგრამ ეს იმითი დაწყდა და ამას უნდა გავეკიდო ეხლა მე. აუ რა არის ეს? აგე ჩემი დაჭკა, მოდი ახლა ჯერ. ვაიმე დაჭკა, მალე. ან ეს სწრაფი იქნება იმედი. ეს პატარა და წესით სწრაფი უნდა იყოს, ადვილად უნდა დავეწყო. აუ არა რა დაცანცარებს. ვაიმე. ვინ უნდა გამოთავისუფლოს? აი ეს ვერ გავიგე ხა უნდა. აი ეს. აა ეს უნდა გავანთავისუფლო. აი ეს ვერ გავიგე რა ხდება რა. ცოლა მოუშვა. ვერ მივხვდი ამ მისიაში რა მოხდა. ანუ იმან მითხრა იმ ქალმა რომ წადიო. ნუ ისენი რა ქვია, შიდა წრის ძრავა თუ რაღაცა ისქენიო, მოიპარეო, მაგრამ აა ასვაბაძიც, ანუ რა ასვაბი. არის პოლიცია რომ მომძდევს. ანუ ალბათ უნდა გავიქცე ჯერ და მე ვერ გავიქცე. ცა მალე რა, მალე. აჰა, შევაყენო და გავანთავისუფლო ახლა ეს ხარ. რა მოხდა მაინც ვერ მივხვდი ახლა, რატო? ეს ხალი საიდან აღმოჩნდა აქ?
არა, ეს სხვა ვიღაცა არის. ეს ის ქალი არა, მე ის ქალი მეგონა. რაგინა ფრაი. იქნება არც არაფერი. და უბრალოდ გაგამთავისუფლე. სიცილი. კარგით, მოგიყვებით რა ხდება. აა, ეს სხვა ქალი არის ვიღაცა, არ ვიცი ნაშკარად. დაკავშირებული იქნება, შეიძლება რაღაც გამომრჩა ის ქალი რომ მეუნებოდა იქ. აჰა. აი ეს უნდა მომეხმაროს ეთყობა ის მატარებელი. აი ამ მატარებელი, ეს არის მატარებელი რომელიც არ დაწურთული ამ ძრავებით. აცეპიწე ვაგონი, ანუ ვაგონების ქენით რა ქვია. აი ვაგონები. რა უნდა გადავხტე იქითკენ, ხო? ალბათ იმ მატარებელზე უნდა გადავხტე და. გადახტი, კაია, როგორ უნდა? აჰა, მიდი. აჰა, ეგ არის. მოდი აქ. აჰა. სამ მაგარია. კაი, განვაგრძეთ. ოპა, აქ რა ხდება? რა ქენიო? აა, აგი ესენი უნდა ისოქნა, რა ქვია. აი მე რა ვქენი, ბიჭო. მაგარი დებილობა გავაკეთე ხა, მაგრამ დაეწევა ნეტა ეს მატარებელი იმას თუ ფეხით უნდა წავიდე. აა, მე მგონი დაეწევა. მიდი დაეწირო, გადავხდი. მოიგეს. ხუროკა. კაუნტერი გაუშვით უკვე ასასინის მაქინა. ეს ამაგარი რევოლვერი მაქვს, სტრაფად ისვრის. ხუროკა. კარგი, ვნახოთ ხა ამ ყუთში რა დევს, აქ უნდა იდოს ის ძრავები წესით. აჰა. არც ეს არ არის. მოდი და აქედან უნდა ჩავხსნა, ხო? აუ რა, რა საკეთე. აჰა, ეს. აჰა, ჩავხსენით. აა, ვერ შევასრული მისია. მოიცა, მოდით. არ მოკლა. ანუ ეს რო შემესრულებია, თვითონ ხალხი დატვირთული ისე უნდა ისმენა რა.
რა ხდება? რა მოხდა? ეს სინქრონიზაცია გამიცადე? რატო? Мали да. Вау, ვერ გავიგე რა მოხდა ვაფშე ხა. ძალიან ცხელა, ძალიან საშილა ცხელა. აკ, აქედან ვაგრძელებ, კაი, ეხლა უკვე ვიცი რასაც ვიზავ. ანუ ხალხით დატვირთული ვაგონები და გავანთავისუფლო ამათ. ჩავხსნა უფრო სწორედ რა, ამათ გავიქცე. გავიქცე კი არა, გავიპარები და ისე ჩავხსნი ვაგონს უკვე. არ გამოვა ეგრე, არ ვიცი, ანუ ну нахуй тебе сискна а ანუ მაღაზი არა ა გასაგებია მეცად გაიხედე იქით რა და ის ვაგონი უნდა ჩავხსნა იქით. ეს ვაგონი უნდა ჩავხსნა და ჩაითვლება. Всё, ეგ არის, ეს შევასრულე. ამ ყუთშიც ნახოთ რა ხდება. Вот оно, их равно хна найди цей ящики. Ацепице грузовой вагон. А. Меди мале, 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 сада мовидно. Всё, каргат иყავი. А, майс рогаду мохта нахэ. ხა უნდა დავიცვა ეს ხარ. და წერა რატო წავაგე მაინც ვერ მეხუთ. აჰა, აი ჩვენი ძრავიც შიდაწვის. შიდაწვის ძრავი. მანქანები შეცვლიან ცხენებს? თითქოს და მომავალში ვიყურები. ეს არც თუ ისე მომავალია, როგორც შენ გურმია, ეს რომ ალი დადგება. ვინ არის ეს პერლი? შენაპირებ რომ ეს მას მისცე? ეს ჩემი საქმიანი პარტნიორია. დანარჩენს არ აქვს მნიშვნელობა. კარგი ძმო. ესე ჩვენი შიდაწვის ძრავი შევასრულეთ სრული სინქრონიზაციით. საინტერესო მისია იყო ესეც. უბრალოდ მცხელა, დაი,
ამდვილად რაღაცაა, ისე ვარ, შუქიც რო არის ანთებული. თან ეხა საღამოა შემოფრინდებიან ერთი 77 ჯიშის პეპლები და ამიტომ ეს გეიმპლეი მალე უნდა დავამთავრო ხალხო. და შემდეგ გადავიღებ უკვე კამერის გარეშე, იმიტომ რომ ცხელა, თუ რამე მოახერხე ვნახოთ, მაგრამ თქვენ მაინც დაწერეთ მოგწონთ თუ არა კამერის გადაღებული და გინდათ თუ არა შემდეგ ლეცპლეიში ეს. ამ ქალმა ვაგონები მოვიყვანე, ვნახე როგორ დავალაგეო, როგორ მოგწონთ განათებაო. ესე იგი ჩვენი მატარებელი ნელ-ნელა აზზე მოდის. აჰა, ეს ჩვენი მისიების ლისტი. აქ მისია გვაქვს რაღაცა. მოდი ფული ავიღოთ. და მოდით ხალხო ამ გეიმპლეის დავამთავრებ, თორე მართლა აღარ შემილია თამაში ხა რაღაც. ამ შუქანდებულში, იმიტომ რომ ცხელა და რაღაცნაირად გძნობ თავს. მოდი ამას დავამთავროთ, საკმაოდ კაი და პატარა საინტერესო მისია ვითამაშეთ და შემდეგ გეიმპლეის გადავიღებ უკვე ცოტა დიდს. ისე თქვენ რო გიყვართ ხოლმე. მაგრამ ეხა რა ვქენით, ანუ ძირითად სასიუჟეტო არ იყო ეს, მაგრამ იმ ქალთან უკვე შევდივართ. ჩვენ საქმიან პარტნიორ ქალთან, თან შეიძლება ეს ქალი მარტო საქმიანი პარტნიორი არ აღმოჩნდეს და სხვა რამეშიც გაგვიწიოს პარტნიორობა, ნახოთ. ანუ მოკლედ კარგით, ეხა გემშვიდობებით, დავამთავროთ ამ მისით ეს ჩვენი გეიმპლეი და ლეტს პლეი უფრო სწორად და კარგად იყავით შემდეგ ვიდეოებამდე.